და პირისპირება სასამართლო სისტემაში გრძელდება სამოსამართლო ეთიკის დარღვევა თუ სიტყვის თავისუფლების შეზღუდვა. თბილისის საქალაქო სასამართლოს თავმჯდომარე მიიჩნევს, რომ კრიტიკული განცხადებების გამო იდევნება პარალელურად არასამთავრობოები დისციპლინური დევნის დაწყებას 12 მოსამართლის მიმართ ითხოვენ და საბჭოში შესაბამისი საჩივარი შეაქვთ. სასამართლო სისტემაში მიმდინარე ხმაურიანი დაპირისპირების გაგრძელება კი უკვე ნახეთ ბელა ზაქაიძის რეპორტაჟში. საბჭომ უნდა იმსჯელოს იუსტიციის უმაღლესმა საბჭომ დისციპლინური დევნის საკითხის დაწყებაზე. ნინო გვენეტაძე არ აკონკრეტებს დაუჭერს თუ არა მხარს მამუკა ახვლედიანის წინააღმდეგ დისციპლინური დევნის დაწყებას. ამ გადაწყვეტილებას ხმა საბჭოს მინიმუმ 10 წევრმა უნდა მისცეს. თუმცა უზენაესი სასამართლოს თავმჯდომარე ადასტურებს, რომ ახვლედიანის საქმის შესწავლა საბჭომ სწორედ მისი დადგენილების საფუძველზე დაიწყო. ახვლედიანის მიმართ დისციპლინური წარმოება, ანუ ის დისციპლინურ პასუხისგებაში მიცემული არ არის. ეს არის მომდევნო ეტაპი, შემოწმების ეტაპზე მას ახსნა განმარტება ჩამოერთვა. მაინტერესებს საკითხი, რატო თვლის თქვათ კონკრეტული მოსამართლე დაუშვათ, რომ ის მოსამართლები, რომელიც დაწინა უნდა ზებლომის სათავეში არიან უღირსები. რატო თვლის, რომ სასამართლო სისტემაში არის თქვათ დაუშვათ კლანი. იქიდან გამომდინარე, არის თელი რიგი საკითხები, რომელიც აი ყველაფერს თავი დავადებოთ, დავადებოთ თქვათ დისციპლინურ საკითხებს. უბრალოდ არის ინტერესის სფერო. დისციპლინური საქმის მასალები მამუკა ახვლედიანმა გაასაჯაროა. ლევან მურუსიძის გადაწყვეტილების მიხედვით, საბჭო იკვლევს 29 დეკემბერს ახვლედიანმა ბრიფინგზე გაკეთებული განცხადებებით დაარღვია თუ არა სამოსამართლო ეთიკა. ახვლედიანის საკუთარ ახსნა განმარტებაში კი, რომელიც იუსტიციის უმაღლეს საბჭოს გადაუგზავნა, გამოხატვის თავისუფლების შეზღუდვაზე საუბრობს. ჩემს მიერ გაკეთებულ განცხადებაში არც ერთი გამონათქვამი არ შეიცავდა რაიმე უარყოფითი დამოკიდებულებას ჩემი კოლეგების მიმართ და არ ემსახურებოდა საზოგადოებაში მართვსაჯულების სისტემის დაკნინებას. საბჭოს გადაწყვეტილება ადასტურებს, რომ სასამართლოებში არ შეიძლება არსებობდეს განსხვავებული აზრი, მით უფრო საბჭოს წევრების და უზენაესი სასამართლოს თავმჯდომარის მიმართ. წინააღმდეგ შემთხვევაში საბჭოს გააჩნია ბერკეტი განსხვავებული აზრის დევნის მიზნით დასაჯოს მოსამართლე. არასამთავრობოების განცხადებით მამუკა ახვლედიანის წინააღმდეგ საქმის შესწავლა არ უნდა დაწყებულიყო. თუმცა ისინი მიიჩნევენ, რომ დისციპლინური დევნა უნდა დაიწყოს იმ მოსამართლეების მიმართ, რომლებიც მამუკა ახვლედიანს ეგრეთ წოდებულ ინტრანეტში, მოსამართლეთა შიდა ჩატში შეურაცხმყოფელი სიტყვებით იხსენიებდნენ. ასევე ქუთაისის საქალაქო სასამართლოს განცხადების ავტორი მოსამართლეების მიმართ, რომლებმაც ახვლედიანი გააკრიტიკეს. არასამთავრობოებმა იუსტიციის საბჭოში 12 მოსამართლეს დისციპლინური საკითხი შესწავლის მოთხოვნით საჩივარი შეიტანეს. საქალაქო სასამართლოს თავმჯდომარე მისაუბრა კონკრეტულ ინსტიტუციურ და სისტემურ პრობლემებზე, მაშინ როდესაც სხვადასხვა მოსამართლეებმა მას დაუპირისპირეს სრულიად არაჯანსაღი პერსონალური, ასე ვთქვათ, არაეთიკური ეპითეტები. მას მოიხსენიებდნენ ბრჭყალებში მოსამართლედ, მის აქციელს უწოდებდნენ ამორალურს და უღირს. თუ ქუთაისის საქალაქო სასამართლოს მიერ გაკეთებულ განცხადებაში საბჭო ვერ დაინახავს ეთიკურ გადაცდომას, ეს იქნება ნიშანი იმისა, რომ საბჭო არის შერჩევითი და ცდილობს ხელი დააფაროს კონკრეტული ძლიერ ჯგუფების მხარდამჭერ მოსამართლებს სისტემაში. მე მოუწოდებდი არასამთავრობო ორგანიზაციებს, რომ დაინტერესდეს სხვა მოსამართლების ბედითაც. ანუ რეალურად სასამართლო სისტემაში თუ არის რამე პრობლემები, არ უნდა უსმინონ ხოლმე ერთ პოზიციას და სასამართლოში არიან ასევე სხვა ღირსეული მოსამართლეები, რომელსაც თავიანთი პოზიცია აქვს. არ წარმოჩინდეს ისე, რომ სასამართლო სისტემა არის შეშინებული მოსამართლებისგან შემდგარი და რეალურად ერთადერთი ადამიანი აღმოჩნდა, რომელიც რაღაცას ლაპარაკობს. მურუსიძის განცხადებით არასამთავრობოების საჩივარს შეისწავლიან კონკრეტული მოსამართლე მოსამართლეების მიმართ დისციპლინურ წარმოებას კი საფუძვლების არსებობის შემთხვევაში დაიწყებენ.